Europisken, თავისუფლებისკენ, ასე ერქვა აქციას, რომელიც გუშინ ოზურგეთში, ჭადრების ბაღში გაიმართა. აქცია მოძრაობა თავისუფლებისთვის წევრებმა დააორგანიზეს და მას რიგითი მოქალაქეები შეუერთდნენ. მონაწილეები ამბობდნენ, რომ საქართველოს ადგილი ევროპულ ოჯახშია და ახლა დუმილის დრო არ არის. ისინი პასუხისმგებლობა სტატუსის არ მიღებასთან დაკავშირებით ხელისუფლებას აკისრებდნენ და ამბობდნენ, რომ ქართველი ხალხის არჩევანი ევროპული მომავალია. Acuari mistuis, roheli suplevas, davana hop, irada ce mi-o cum a copileba, tam goniaros, hoebita amizintarian, ro, cam uhatot ce mi-o cum a copileba, im politicism, matrasat, scheli suplevat, armoeps, taesari, ce mi azrit, șegnebulat, imistuis, ro, rogumen, daminaira, ce am obsildet, Europol integrații, zgraz, rațari, epta derti gamo savali, Europa și integrația, ce mi-o cum a mistuis. Ce mi-o sat cumeli, drez, dar am holodaris, isrom, ერთადერთი გამოსავალი, რომ ჩვენ კონდეს ნათელი მომავალი და ჩვენ არ მოგვიწიოს ამ ქვეყნიდან გაქცევა, არის ევროპა და ამ ევროპისთვის ჩვენ გვჭირდება ერთიანობა, გვჭირდება ძალა, რომ ევროპას თუნდაც და ხელისუფლებას და ქვეყანას დავანახოთ ის, რომ ქართველი ხალხის ისტორიული არჩევანი არის ევროპულ ოჯახში ყოფნა, ევროპულ ოჯახში დაბრუნება, იმიტომ რომ ევროპა არის ყველანაირი სიკეთე ადამიანისთვის, ეს არის კარგი ეკონომიკა, კარგი ჯანდაცვა, კარგი განათლება. ევროპა არის ღირებულებები, რომლებიც გვეუბნება, რომ განსხვავებულ სვეტ პატივი, რომელიც გვეხმარება ჩვენი იდენტობის შენარჩუნებაში და ის რაღაცა რუსული პროპაგანდა, რომ თითქოს ევროპა ტრადიციებს გვართმევს და თითქოს ევროპა იდენტობას გვართმევს, ეს უნდა აღმოფხვრათ და ამისთვის არის თითოეული მოქალაქის როლი გადამწყვეტად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვესაუბროთ ყველას იმ სიკეთეებზე, რა ჩვენ ევროპისგან გვაქვს. არ მოგცეს ევროკავშირის კანდიდატობის სტატუსი. სტატუსს აძლევენ ხელისუფ სახელმწიფოს და არა ხალხს. Სახელმწიფოს, იმიტომ არ მისცეს, რომ არა აქვს შესაბამისი საკანონმდებლო ინსტიტუციები მოწესრიგებული. ამიტომ ამ აქციების მიზანია ვაიძულოთ ხელისუფლებას შეასრულოს ევროკავშირის რეკომენდაციები, რათა ჩვენი ქართველი ხალხის მოთხოვნა გავწევრიანოთ ევროკავშირის მშვიდობიან ბანაკში. Და ესენი ვეწინააღმდეგებიან, ხომ? Ამ აქციების მიზანია ევროპასაც დავანახოთ და ამთავრობასაც, რომ ჩვენ ვართ სწორგზაზე და ვინც ამ სწორგზაზე გადაგვეღობება, არ წუა კარგად საქ. გასაგებია და ვიწყებთ გურით. სამწუხაროდ სულ რამდენიმე ადამიანმა შეძლეთ შემოერთება ოზურგეთის დღევანდელი აქციისთვის, ეს ერთგვარი პატივისცემა და სოლიდარობის გამოხატულება და ამავდროულად მიპატიჟება გურულების მათ საყვარელ ბათუმში. ხვალ იცით, რომ უერთდებით თბილისის აქციას, ანუ თბილისის აქციის პარალელურად იმართება ბათუმში. ვცდილობთ, რომ ყველას მივწუდეთ. ცხადია დღეს, ისევ როგორც არასდროს, საჭირო არის გაერთიანება ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესის მხარდასაჭერად. ამიტომ გურია, როგორც ყოველთვის მოწოდების სიმაღლეზეა და ამიტომ გვინდა, რომ ეს გადაძახელი ისმოდეს აჭარაშიც. Gushin ozurgetshi gamartul aktsias Batumis aktsiis organizatorebis shemoevertsnen. Ozurgetis aktsiis monatsileebi dges Tbilisi gamartul aktsias uertsdebian.